ყოფილი ხელისუფლების მაღალ ჩინოსნების ზურაბადეიშვილი და დავით ჭაგუას სისხლის სამართლის საქმის ერთ-ერთი დაზარალებული ედემ წოწორია სასამართლოში დაიკითხა. წოწორია სასჯელ სხვა საქმისთვის იხდის, როგორც დაზარალებულმა სასამართლოს განუცხადა 2012 წლის 18 სექტემბერს ნომერ მერვე პენიტენციური დაწესებულების თანამშრომლები მას ფიზიკურად გაუსწორდნენ და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაღენეს. წოწორიან პროცესზე ციხის თანამშრომლები ბასტი და ბუბუ ცნობილი პირები დაასახელა, ასევე იმ პირების დაშდაც მოითხოვა, ვინც მისი ცემის ბრძანება გასცა. ამ ეპიზოდზე დავით ჭაგუასა და ზურაბ ანდეიშვილს მთავარი საგამოძიება უწყება პატიმრების წამებას, მტკიცებულებების ფალსიფიცირებას და უფლება მოსილების გადამეტებას ედავება. Man დეტალურად აღწერა ის მოვლენები, რაც ხდებოდა მასთან საქმეში, თუმცა მისი სრული ჩვენების ანალიზიდან გამომდინარე არც ერთი ფაქტი და გარემოება არ გამოიკვეთა, რომელიც ზურა ადეიშვილის ბრალეულობაზე მიუთითებს. დაიკითხა დაზარალებული, რომელიც პატიმრობისას ციხის თანამშრომლებმა ცემეს, მას მოეპყრნენ დამამცირებლად და არაადამიანურად. აღნიშნული ორგანიზებული იყო ზურა ადეიშვილისა და დავით ჭაკუას მიერ იმ მიზნით, რათა მტკიცებულებათა ფალსიფიკაციის გზით აღნიშნული ან პატიმრების წამება დაებრალებინათ პოლიტიკური ოპონენტებისათვის, ხოლო იმჟამინდელი ხელისუფლებისთვის ჩამოერიცხა ის სიბინძურე, რასაც ჰქვია სისტემური დანაშაული და რასაც ადგილი ჰქონდა პენიტენციურ დაწესებულებებში პატიმართა წამების სახით.